მოგესალმებით, ქალბატონო ლელა. მოკლედ ჩვენ დაწვრილებით გავეცანით ესე ვთქვათ თქვენ კვლევას და იქ ძალიან ბევრ მნიშვნელოვან საკითხზე არის ყურადღება გამახვილებული, რაც ხდება ქალთა უფლებების დაცვის მხრივ მაღალმთიან აჭარაში. მოკლედ როგორ არის სიტუაცია, ვთქვათ გამოსწორებისკენ მივდივართ, ვთქვათ რაღაც ძვრები გვაქვს ამ მხრივ, თუ ისე ვთქვათ შემორჩენილია ის მენტალობა, რაც იყო ხოლმე წლების განმავლობაში, რომ ქალს თითქმის არაფრის უფლება არ ქონდა, ვთქვათ იგივე ჩვენ კვლევაში გავეცანით, რომ ჯანმრთელობასთან დაკავშირებული პრობლემები აქვს, განათლებასთან დაკავშირებული პრობლემები აქვს, ვთქვათ ჩაგვრასთან დაკავშირებული პრობლემები და ასე შემდეგ. მოკლედ ზოგადად რა შევაჯამოთ, რამდენად იგრძნობა წინსვლა ამ კუთხით, ვთქვათ. დიახ, დაგეთანხმებით, რომ წინსვლა ნამდვილად იგრძნობა. ახლა მე როგორც მკვლევარს ადრეც მქონდა ბედნიერება, ასე ვიტყოდი, მთიან აჭარაში მეკვლია ქალების მდგომარეობა და მინდა გითხრათ, რომ სწორედ იქედან გამომდინარე, რომ მაინც ინფორმაცია დღეს არის უფრო ბევრი, უფრო მრავალმხრივი და ეს ეხმარება ქალებს გააცნობიერონ ის მდგომარეობა, რომელსაც თვითონ იმყოფები. და სწორედ ეს გარემოება, როდესაც ისინი თავიან ცხოვრებას უყურებენ გვერდიდან, უყურებენ სხვების მაგალითის საშუალებით, ეხმარება მათ, რომ დაინახონ ეს პრობლემები და რაც თავარია, გააცნობიერონ ის მიზეზები, რომელიც მათ ასეთ მდგომარეობაში ამყოფებს. ცხადია, ყველა ის პრობლემა, რომელიც კვლევაში არის დასახელებული, ხო, ეს ეხება თქვა დასაქმების პრობლემას, რომელიც აი თქვენ სიუჟეტშიც ახლა მესმოდა, პირდაპირ არის მიგრაციულ პროცესებთან კავშირში, ასევე განათლების პრობლემა, რომელიც ახალგაზრდებს სერიოზულად უდგათ და ალბათ ამ საკითხებს ჩვენ პუნქტობრივად გავივლით. მე მინდა ისტორიულ ფონზე გავამახვილო ყურადღება ქალთა მოძრაობების კუთხით აჭარაში. თქვათ, ჩვენ ისიც ვიცით, რომ გარკვეული პერიოდის წინ ძალიან დიდი ძვრები იყო, თქვათ მე-20 საუკუნის დასაწყისში, როცა ქალთა გიმნაზია ჩამოყალიბდა ჩვენს ქალაქში, წერაკითხვის გამავრცელებელი საზოგადოება აქტიურად იყო ჩართული ამ საკითხებთან დაკავშირებით, რომ ქალთა უფლებები, ქალთა განათლება, აი ამაზე გაკეთებულიყო აქცენტი, თქვათ. თუმცა შემდეგ საბჭოთა პერიოდში მაინც რაღაც ცვლილებები იყო და კიდევ ერთხელ რომ ისტორიულ ფონს გადავხედოთ, თქვათ, ისევ რჩება ის საბჭოთა მითები, რომელიც ქალს არაძლევს სამზარეულოდან გამოსვლის უფლებას. ძალიან მნიშვნელოვანი იყო სწორედ ამ წარსულზე, აი ჩვენი ნაციონალურ ისტორიაზე გამემახვილებინა ყურადღება და თქვენ ნახეთ ალბათ, რომ აი სწორედ შესავალში ის კვლევები, რომელიც მე მაქვს არქივო მასალები წერაკითხვის გამავრცელებელ საზოგადოებასთან დაკავშირებით, საქართველოში განმანათლებლურ მოძრაობასთან დაკავშირებით, მინდოდა რომ ამ კვლევაში ჩამერთო და შესავალში სწორედ აი ამ იმ სპეციფიკაზე, რომელიც აქვს აჭარას და იმ ისტორიაზე, რომელიც ჩემი აზრით ძალიან საინტერესო არის და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ვიცოდეთ საქართველოს მოქალაქეებმა და განსაკუთრებით აჭარის რეგიონში მაცხოვრებელმა ქალებმა ეს დამატებითი რაღაცაირი შთამაგონებელი წყარო არის იმისათვის, რომ აი როდესაც ჩვენ გაქვს ასეთი კარგი ისტორია, მაგალითად, როდესაც 1800 პირველ წელს პირველ ქართულ სკოლაში შესაძლებელი იყო, რომ აჭარაში ერთი მოწაფე 10 მოწაფეს შორის ყოფილიყო გოგონა ოლია აბაშიძე. ეს მე მგონი არის ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია. ასევე ის, რომ წერაკითხვის გამავრცელებელი საზოგადოების მოღვაწეები, რომლებიც ჩადიოდნენ აჭარაში, ძალიან მნიშვნელოვანი იყო აჭარა როგორც რეგიონი, მაშინ და ამას აცნობიერებდნენ ის ადამიანები, რომლებიც საგანმანათლებლო მოძრაობაში იყვნენ ჩართულები და მამაკაცები, სხვათა შორის მაგალითად ჰეიდარ აბაშიძეს აქვს და საინტერესო სტატიები ქალების უფლებებთან დაკავშირებით და იმ პერიოდის გაზეთებში, ჟურნალ-გაზეთებში, ივერიაში, დროებაში იბეჭდებოდა სტატიები, კორესპონდენციები აჭარის რეგიონიდან და ასევე ბათუმის გაზეთი, რომელიც გამოდიოდა მე-20 საუკუნის დასაწყისში,
ფაქტობრივად ყველა პრობლემას და მათ შორის ქალებთან და ბობონებთან დაკავშირებულ პრობლემსაც აშუქებდა და თქვენ ნახავთ ამ კვლევაში მე დიახ ქალთან ლელა სანამ გაგზავნა ცაობას პრობლემები ვახსენეთ და ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი პრობლემა არის ალბათ ოჯახური ძალადობა და წავიკითხავთ ამონარის ანგარიშიდან ქალები ძალიან ერიდებიან ოჯახურ კონფლიქტებზე ოჯახში ძალადობას საუბარს რადგან მიაჩნიათ რომ საკუთარი პრობლემების გარეთ გამოტანათ ისინი მხოლოდ საჭარაო მასალას მისცემენ ადამიანებს მსვენელებს და ასე შემდეგ აქვთ გულწრფელი თანაგზნობის იმედი რატომ რჩება დღემდე თუნდაც ოჯახში ძალადობის ფაქტები მიჩქვანლის თემად რატომ ვერ გავთავისუფლით იმისგან რომ ძალადობა ყველა შემთხვევაში ძალადობაზე უნდა იყოს რაღაცა განჯის საგანი და არა რაღაცა მიჩქვანლის თემა დიახ, ახლა ჩვენთან ძალიან გავრცელებული არის შეხედულება და მე საგანგებოდ აი ძალიან მადლობელი ვარ რომ წაიკითხეთ სწორედ ეს ადგილი. გავრცელებული არის შეხედულება რომ ქალები მალავენ აი ამ ოჯახში ძალადობისა და ოჯახური კონფლიქტების შემთხვევაში. ეს მაგალითი არის არეხება, მე მგონი საქართველოს მასშტაბით ყველა რეგიონში დიახ, ყველა რეგიონს ეხება და არამც არ უნდა იყოს ეს გაგებული რომ აი აჭარაში რაღაცა საგანგებო სიტუაცია. ეგა ბათუმში ხდება მსგავსი შემთხვევები ხშირად. ბათუმში თბილისშიც და საქართველოს ყველა რეგიონში ხდება ეს შემთხვევები და ეს დაკავშირებულია არა იმასთან რომ ეს ქალები ჩამორჩენილები არიან, არამედ სწორედ იმასთან, რაც მე მიწერია ამ ანგარიში, რომ მათ არა არც ინსტიტუციური და არც ისე ჰუმანური მხარდაჭერის სერიოზული გარანტიები და სწორედ ამიტომ არც ოჯახის მხრიდან სხვათაშორის და სწორედ ამიტომ ისინი ითმენენ აი ამ ძალადობას. მაგრამ სწორედ იქედან გამომდინარე, რომ ეს პრობლემა უკვე არის სახელდებული, ადრე ვთქვათ ოჯახური კონფლიქტი, ასე შეიძლება მოეხსენიებინა, ეხლა ამას ქვია ოჯახში ძალადობა და ეს უკვე აღარ არის ქალების ბედის წერა, ეს არის დანაშაული. და აი ამ ასე ვთქვათ სახელდებას, ანუ სახელის დარქმევას აქვს გარდამტყვეტი მნიშვნელობა იმ პროცესში, რასაც ქვია ქალების ემანსიპაცია ამ საკითხთან დაკავშირებით და ეს მე ვიგრძენი კვლევის მომენტში და ეს არაერთხელ მიგვია, როდესაც აჭარაშია სხვა რეგიონში ყოფილი. ქალბატონ ლევა, თუ არის პრეცედენტი იმის, რომ თქვათ მსგავს შემთხვევებში სამართალდამცავები ერევიან მსგავსი შემთხვევების დროს მაღალმთიან აჭარაში თქვათ და ოჯახური კონფლიქტს თქვათ გადადის უკვე პასუხისგებაში იგივე ჩაგვრელის მიმართ, თუ ერევიან სამართალდამცავები ამის ფაქტები თუ გვაქვს? მე საგანგებო თქვათ რომ ამ კვლევაში არ შედიოდა სამართალდამცავები, ეხლა ეს არის, მე ვერ ვიტყვი რომ ეს რაღაცა ფართომასშტაბიანი კვლევა არის, ეს იყო აი ამ ნიმდის მხარდაჭერით განხორციელებული კვლევა, რისთვისაც მათ საგანგებო მადლობა ეკუთვნის ამ ორგანიზაციას, მაგრამ სხვა კვლევებით მე გამოვიყენე ჩემი კვლევები და სხვა ორგანიზაციების კვლევები და აქტივისტების და ჩემი პირადი ნაცნობების, ვთქვათ, და ქალის უფლებების დამცველების შეხედულებები ან გამოცდილებები ამ რეგიონთან დაკავშირებით და საგანგებოდ არ გვიკვლევია სხვათაშორის და ამას ჭირდება საგანგებო კვლევა, აი უშუალოდ რამდენად ხშირად ხდება ოჯახში ძალადობის შემთხვევა, ესე იგი რამდენად ხშირად მჟღავდება და რამდენად ხშირად იღებს პოლიცია ამის შესახებ და მით უფრო რამდენად ხშირად ერევა ამ კონფლიქტში. კარგით, ეს არის დიახ ამ კვლევის მნიშვნელოვანი პუნქტები, რომ არ დაგვრჩეს ჩვენ კიდევ ერთხელ ჩაგეკითხებით, ანუ მიგრაციის შესახებ, ქალთა მიგრაციის შესახებ არის საუბარი და ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ. ჩვენ თავიდან აღვნიშნეთ, რომ სავალალო მდგომარეობაში ხშირ შემთხვევაში ქალბატონების ჯანმრთელობა ისინი კრიტიკულ მომენტამდე ვერ მიდიან ექიმებამდე და შემდეგ უკვე ხშირ შემთხვევაში დაგვიანებულია მათი ვიზიტი თქვათ სამედიცინო ცენტრებში და ასე შემდეგ. ამ მხრივ რამე სიახლე გვაქვს თუ ისევ ესეთი სავალალო მდგომარეობა? და ის ახლა საინტერესოა კიდე რატომ არის ესეთი უკუგება, ანუ რატომ არ დადიან ექიმთან და რატომ არის ეს მსგავსი ფაქტები, რომ გარდა იმისა ალბათ რომ ეს ფინანსურ საკითხებთანაც არის დაკავშირებული. თქვენი ხმა გაწყდა ქალბატონ ლევა? დიახ, ძალიან მოხდან არის ბევრი. ეს ჩემი ხმა? დიახ, ისმენ.
დიახ, ესე იგი ეს ბევრ პრობლემასთან არის დაკავშირებული. ფინანსური პრობლემა ჩემი აზრით ну, სადღაც მეორე, მესამე რანგის პრობლემა არის. მაინც მე მგონია, რომ აქ არის განათლების პრობლემა სერიოზული. ქალები სამწუხაროდ ჩვენ ჩემი თაობაც, სხვა შეხედვით ჩემი უფროსი თაობა მითუმეტეს, ვიზრდებოდით ისე, რომ ვთქვათ, ჩვენი რეპროდუქციასთან დაკავშირებული ორგანოები, ვთქვათ, როგორიც არის საშულოსნო, მკერდი, ფარისებრი ჯირკვალი და ასე შემდეგ, სხვა ჩვენი, ასე ვთქვათ, სხეულის ნაწილები, ჩვენ ძირითადად გვეგონა, რომ ეს არის მხოლოდ შვილოსნობასთან დაკავშირებული ორგანოები. ჩვენ არ ვიცით, რომ ქალის ჯამრთელობა მნიშვნელოვნად ზიანდება შვილოსნობის შემდეგ და რომ ჩვენს ჯანმრთელობას აუცილებლად ყურადღება უნდა მივაქციოთ არამხოლოდ მანამდე, სანამ შვილებს გავაჩენთ, ან შვილების გაჩენის პროცესში, არამედ შვილების გაჩენის შემდეგ. და არა, და საქართველოში ეს ხდება პირიქით სამწუხაროდ, და სწორედ ამიტომ არის ძალიან მძიმე მდგომარეობა და აჭარაში. დიახ, ცოტა დრო გვაქვს და მინდა ყველა საკითხზე ვისაუბროთ, ძალიან პრობლემატურ თემატიკაზე. არა, უბრალოდ მინდა დავამატო, რომ აჭარაში და მაღალდაღაფრიან რეგიონებში ეს პრობლემა, ქალების რეპროდუქციული ჯანმრთელობა, განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რადგან ჩვენ ვიცით, რომ იოდის დეფიციტი მაღალდაღაფრიან რეგიონებისთვის არის სპეციფიკური და იოდის დეფიციტი ქალებში სწორედ რეპროდუქციულ ჯანმრთელობას უკავშირდება და ამას ჭირდება სახელმწიფოს მხრიდან სერიოზული ინვესტიცია იმისათვის, რომ... აი, ზუსტად ეგ მინდა კითხოთ. თქვენი რეკომენდაციები ალბათ ძალიან საინტერესო იქნება, თუნდაც სახელმწიფო სტრუქტურების მიმართ ან მუნიციპალური ორგანოების მიმართ. რა ქმედებებია საჭირო და რა არის იმ სავალალო ვითარების გამოსწორების მთავარი გამოსავალი? აი, რა შეიძლება რომ გააკეთოს სახელმწიფო ორგანიზმებმა? აი, მოკლედ რომ შეგვიჯამოთ. А, ძალიან მოკლედ თუ შეიძლება, იმიტომ რომ რა გაგვაქვს. აი, ამ სახელმწიფოს სახელმწიფომ უნდა აიღოს პასუხისგებლობა როგორც სხვა მრავალ საკითხთან ერთად, ქალების განათლებაზე, ქალების დასაქმებლობაზე, ქალების ჯანმრთელობაზე და მათ სამოქალაქო და პოლიტიკურ მონაწილეობაზე. ეს არის აუცილებელი და როგორც ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოებმა, ასევე რეგიონის მმართველებმა ზოგადად, ასევე სახელმწიფო მთლიანად, ქართულმა სახელმწიფომ უნდა იზრუნოს ამ რეგიონზე, ისევე როგორც ყველა სხვა რეგიონზე. და ამ ტიპის კვლევები, როგორც ჩემი კვლევა იყო, ეს არ არის, ასე ვთქვათ, ყოვლისმომცველი კვლევა და მხოლოდ ერთ წელს ან ერთ ჯერადად ჩატარებული კვლევა სამწუხაროდ ჩვენ ვერ გვაძლევს პრობლემის მასშტაბს ვერ გვაჩვენებს. ამიტომ თვითონ ისინიც, ანუ სახელმწიფო სტრუქტურებით, უნდა ატარებდნენ ანალოგიურ კვლევას და აკვირდებოდნენ აი ამ პრობლემების დინამიკას რეგიონში. და უნებრივია, უნდა შეიმუშაონ ის პროგრამები სხვადასხვა დონეზე, მუნიციპალურ დონეზე და სახელმწიფო დონეზე, რომლებიც ამ პრობლემებს გაუმკლავდნენ. უმესი მადლობა, ქალბატონელელა, და ერთი წინადადებით რო გვიპასუხოთ, თუ შეიძლება, ანუ აჭარის მაღალ თუ გაქვთ მონაცემები, ინფორმაცია აჭარის მაღალმთიანეთი, თქვა სხვა რეგიონებიდან განსხვავებული არის, თქვა, ანუ თქვა ჩვენთან ქალთა უფლებების მხრივ ზედმეტი ჩაგვრა, ზედმეტად ანუ პრობლემატური უფრო არის ჩვენი რეგიონი, თუ ყველგან ეს ხდება მაღალმთიანეთში? მე ვერ ვიტყვი, რომ პრობლემატური რეგიონი არის. რეგიონების პრობლემები ჩვენთან დაკავშირებული არის ძირითადად ინფორმაციით ის ნაკლებობასთან, განაცების ნაკლებობასთან და მე წინააღმდეგი ვარ ამ პრობლემების რამენაირ დაკავშირებასთან ან აღსარებლობასთან, ან სხვა რაღაცა კულტურულ ფენომენებთან. ადამიანები, როდესაც გაიგებენ, რომ რაღაცა სასარგებლოა მათთვის, ისინი აუცილებლად დაიწყებენ ქმედებას ამ სარგებელის მისაღებად. დიახ, დიახ. და ამიტომ აჭარის მაღალმთიან რეგიონებში მცხოვრები ქალები არაფრით ამ თვალსაზრისით არ განსხვავდებიან სხვა რეგიონებში. თუმცა ალბათ ყველაფერს თავი და თავი მაინც განათლებაა და რა თქმა უნდა, პირველი განათლება და ინფორმაცია. დიდი მადლობა ქალბატონელა, დაგემშვიდობებით, საინტერესო საუბრისთვის. ჩვენი სტუმარი, ქალბატონი ალბათ.